მივაკილერებ უკვე და დღეს ჩვენ გადავიღებთ რავს და ჩემენ ძალიან მაგარი თამაში აღონდ რახტის გადაღება უნიწევს მარტო მაგრამ არა უშავს ზოგჯერ ესეთი მომენტებიც არის რას ვიცავთ ოკეი მოდი ახლა დავიწყოთ ესე იგი new games დავაწყოთ და let's go დავლოდოთ ოკეი. გაახილეთ ალბათ. აი ეს არ უნდა. აა გაიღვიძა ჩვენთან პერსონაჟმა. როგორც ამი ბავშვი მიზის. აი for you. ოკეი. თვითონ ახშია. კი. და მიფრინავთ ალბათ რაღაც ეს. აა. ესე გიგია. სორი, მე გავრავი გავაკეთე. აი ხუჯა ბავშო. შეიძლება მალე ჩავარდეთ. ე, რა ტუტუსი ბავშვია. იქით გადაწვა ეს უზრდელი ბაღამი. ოკეი, ვაიმე, ვაიმე. ვაიმე, ვაიმე, ვარდებით. შეიკარეთ ღედი, შეიკარეთ ღედი. ეგრეთ ზეზუ ბლახებზე, ფეხებზე კიდე ხარ. წყარია, მე გადავჭე. ხალხნა, როგორ ხართ? როგორ ხართ ხალხნა? ვაი, დოფა პანჯარეში გავიხედოთ. არა გვა კარგად საქმე ალბათ. ვაიმე, დაგვერხა, დაგვერხა. გაიხვიძა, კიდე არ იხვიძებს ეს დებილი ეს. ვაიმე, მარტებით. ვაიმე! ზურგჩანთა შიქსახში შევხვე. ახლა გავხვე. ა გადავჭით? ა არა მგონია. ოკეი, და რა თქმა უნდა, მეც ეს ყველა ადამიანი გადავარდა, მე გადავჭი, რა თქმა უნდა. რა თქმა უნდა, თამაში ხო ზღაპარია. ოკეი. უშენერესა ჩავარდით, აი ძალიან მიხარია, აი ძალიან. და უშად მიუფრინავთ. ნოლოში თუსად. ისე ზღვა ძალიან მიყვარს. ამიტომაც გავგებ ამ თამაშს ალბათ. ოო, ხელში რაღაც მიჭირავს. არ ვიცი საიდან გაჩნდა. ანუ ოკეი, გავჩდება, რა ხდება, რა ხდება. ოკეი, გავიწყე. ესეც არის. ოკეი, დაიწყო ჩვენი რაფტი, ესე იგი, ანუ თუ ჩამოვაგდო და ვარ გადაერჩერთავს და გერხათო, ესე იგი. ოპა. უკაცოთ ამას. აი, ესე, ესე. აუ, რამდენ ხას უნდა რა უბედურება. ოკეი. აუ რამდენი ბოჭკა რა უბედურება. ეს რაბაც რაბაც რაბაც. ესე. მიწოდა, მაინც მიწოდა. აი ეს ხეც მჭirdება ალბათ. გორძაა გვიხატია გული, რომელიც არის სიცოცხლე. ასევე ეს ლეველებია, რომელიც ან მე გეტყვით რა შედაგჭირდება. ასევე გვიხატია საჭმელი. მოი კიდე. ოპა, იმო. ხო და ასევე წყალი, ანუ რომელიც თანდათანობით დაიწევს. ხო და უნდა ჭამოთ. თავიდან გვაქვს ეს ხუთი თევზი და ხუთი წყალი. ამას სამი სიცოცხლე ახასე მჭirdება თოკი. ან ჩვენ ნაწილობრივ ვიცი ეს თამაში. მაგდონედ დებილი არო. ჯერჯერობით. ოკეი. აბა ახლა კიდე არაფერი არა? და ზუგენი ვერ ისდის. ზუგენი შედარი. მოიცი მაინტერესებს. ესე. ხო. ეს არის ზურგჩანთა ნურები გვაქვს. ეს არის კრაბი. ასე ათი პლენკი 28 რა უბედურება. ერთი მიწა ხო? კი. პოტეიტო ანუ კარტს ოფილი. შეკაკა კილო. აქ რა შეგვიძლია? შეგვიძლია დავკრაბოთ. ეს ანუ ეს იმიტომ გვინა რომ I am is დასაკრავდათ წირდება ეს წირდება და ეს შეგვიძლია დავკრავდოთ ეს რა
Oh, ეხლა გვინდა რეგ, ანუ ხალი თქო რაღაცა. რაღაც მოგდო. ეხლა აღვიქვი. ესე გადავაგდოთ, ხუთი ავიღოთ. ისე მინუსია. აგი, აგი ეს ლაგი თუ რა ხალი ჩათურაც არის არ. ამას და სისტემით არის რა ქვია. აუ, იმედია ის ინდექსს საერთოდ ისე გადაიჭირა. კარგია, კარგია. ესე. ესე. აა, შეგვიძლია უკვე გავაკეთოთ. ხო, ხო, გასაგებია, ვიცი. ამაზე ფრანტ ალ. რა მნიშვნელობა აქვს? აა და აი, ვაი, ვაი. ფრანტი და მასო რატო შეგვიძლია? რატო შეგვიძლია? ალბათ ჯერ გვასწავლის. აგი ორი ჩალი რაღაც დაგვიმატანო, რაც უფრო ყიდულ რაღაცებს. აგი ლეველებზე რო გეუნაოთ. ახლა გამეხსნა ესენი, რითაც წყალი შემდეგ ტურზე. მესამე ლეველზე ანკესი, მეოთხე ლეველზე შვილდი ხო და მაშინ დაემატება ზუგენი ცილი ასე. აა შეიძლება რა ვიცი. არა არა. იმას რა ვერ არ მინდა ჯე. ესე იგი, აქ რეების გაკეთება შეგვიძლია, შეგვიძლია ეს. და კიდე რა შეგვიძლია? ძალიანაც კარგი. ეხლა მე უნდა გავაკეთო ესა, რა შეიძლება მეტი? 25. აუ, გავიგე, გავიგე, ვიცი. ვაიმე, თავის წყვეტ მასწავლეს. ასე აი გრეგი, ანუ აი სწირდება. ბევრი როგორც აჩანს. კაი, მოდი ეს გადავაგდოთ, რატომაც არა. კი, ანუ ცოტა მშია, ცოტა მწურია, მაგრამ ნუ ოკეი, რა წერი არის. ეს. კიდე არაფერი არ მოდის. ცოტა გავაფართოვეთ, ნახდა დამეთანხმებით. ეს რაგ თუ რაც არის, აი ეგ მწირდება. ჩილო ბევრი. ოპა, ვერა ხო კიდე. ოკეი, ესეც ავიღეთ. მინდა რომ კიდე რაღაცები დავკრაფტო. აი, აქაც ლეველებზეა. ოკეი, აი ეს ორი ცალი შემიძლია უკვე გავაკეთო. შეიძლება. ახი, გამხილავა ხოლმე. შენი ეს ჯამაგური რაღაც მომი დომოგესმათ არ შეიმჩნიოთ, გთხოვთ. ეზოში არიან ბავშვები და ისინი ხარო. ესე, ესე. ოპა, რა მოვაბით იმენა სნაიპერი ვარ იმენა ამაში, ანუ. გადავაგდო. ო, მალე გადავალ მესამე ლეველზე. მოდი ბარემ ეხლა გადავიდეთ ესეც ესე. და მე მგონი აი ეხლა გადავალთ. 3 2 1. ფუი ბლად, რა ჯერ არ გადავსულოთ. დავაი. 3 2 1. გადავედით. აი რევი დაგემატა, ესე იგი აქ დაგემატა ეს. ანუ ეს დაგვემატა, ეს დაგვემატა და ეს დაგვემატა. ეს ანკესი რითაც დაუჭერთ იმათ, ანკესი რითაც დაუჭერთ თევზებს და თევზებს ისე საჩერწავთ. აი აქ. რომელსაც ჯერ არ დავკრავდა რაღაც. ესე, ესე. ზეგი. კიდე მაქვს. ეს რა. კეროცი. უშენიელესია, მაგრამ ამას ცოტა მოგვიანდ გამოვიყენებ. აх. ვერა ხო. არა, ვიტევი გიყვარ. ოკეი, ოკეი. აი ესე. გავფართოვდით, ხომ იცით თქვენ ცოტათი. ცოტათი, ცოტათი.
მიდი, კარგია, ხარკარ, მოდი, ბაწუკა, მოდი. აი ეს. ой, ბუჩკების ბანდა იმენა, რა უბედურება. ოკეი, აი ესე ავიღოთ. ой, რამდენი ბუჩკა ღმერთო. ოპა, აი აქ უკვე მაგარ მარაგს დავითრეთ. აი მაგარ მარაგს იმენა, რასაც მალე გვექნება ბრაულ სტარში უდიდესი ოპენინგი. და ვირჩევთ, რომ დალაიქოთ ეს ვიდეო. ესე იგი, სარჯის ბრაულ პასს ვიყიდი ბოლომდე, როცა ამევსება და სარჯი გვეყოლება რა. და შეიძლება კიდე ახალ ბრაულერსაც გამოკრათ. რატომაც არა. ესე იგი, ბრაულ სტარზე ბევრს ლაპარაკობ ხოლმე, მაგრამ არ ვიღებ. რატომღაც გადაღების დროს ითიშება, რითაც ძალიან დიდ ბოდიშს გიღებს, მაგრამ ბოქს ოპენინგს უეჭველიზე, უეჭველი ვიცი გადაიღებს. ეხა რა რე, აბა. ოიო. ამოწევი ძალიან ბევრი დრო გას. ოუ, 9 რა გიმაკ. ეხლა უნდა ნახოთ გადიდების უდიდესი მასტერი. რამდენი გამოგვივა ეხლა? Ну, რამდენი გამოგვივა, გამოგვივა. დავაი. ოჩა დავაკეთოთ როუფი, ასე ანუ თოკი, ასე აუ რამდენი გამოგვივიდა, რა უბედურება. ესე გიამის, ეს ბევრი გვაქ, ესეც ბევრი გვაქ. დავა ესე ოჩ, რატო აღარ ვაკეთე? გამოკეთე. აი ეს ტოკი ბაჯანჯუხელობა მიშლიდა. მედე დამაცდით. ოთ არ დაღამაკლია. ო, ეს რა დიდა. ეს ის აქ უნდა იყოს ხო ეგეთ? რა თქმა უნდა. ახლა გავაკეთე ჩვენი ეს. ეს და ნახეთ უკვე რა მხელა ვართ. უშენიერესია. ოღონდ რამდენი რაღაც გავკეთეთ უკვე. ეხლა მე რა მინდა, რომ ვქნას, ასე რომ ვთქვათ. ესე არა. აი, აი ესე რომ დავკეთე. აი ესე. ნაის. ა ჰაპი უნდა ავიღო, ასევე ანუ ჭიქარა, ასევე. კიდე ჩვენ გვინდა ესეც. ეს მეორე კეთილში იყოს. ჩემ მეგობრებო, უშენიერესია, ძალიან კარგია, ძალიან. თუ მოგწონეთ ვიდეო, ცოტა ხნი არა, ცოტა რაღაცებს უნდა გავაკეთო მე ისე. აი ნახეთ. ზიგენი კიდე არ დამატებულა. ზიგენი როდის დაემატება? წესით უნდა დაემატოს. მოჩა. უი, ესეც დაემატა. მოდი დავკრავთო, ცოტომაც არა. სტე არის, ასე ვთქვა. ო, აი მას ვერ ავიღებთ. ავიღეთ. მოკლედ. ესეც ავიღოთ. კიდერების დაკრათ. ხო. მინდა ასევე ეხლა დავკრავთოთ აი ეს. ვაღა მასაც რა გიგო. იი ჯიტურაც. მოკლედ. დღესათვის სულ ეს იყო, აი ესე ჩვენი რაფტი. თუ მოგწონეთ ვიდეო, აუცილებლად დალაიქეთ, დააკომენტარეთ და გამოიწერეთ არხი. მაგამდე გემრად მივრთოთ. ოო, კარგია, მომწყურდა ცოტა. ესეც შევახრამუნოთ ხამ. დღესათვის სულ ეს იყო. თუ მოგწონეთ ვიდეო, აუცილებლად დალაიქეთ და დააკომენტარეთ ვიდეო, ასევე გამოიწერეთ არხი. მე კი
აქვს კარგი. დაკავთეო და რა ვიცი, ჩვენი რა გვიჭირს. არა, კიდევ ერთი შემეჭამა. Ну, араушос. Сейчас слушай. Это же слушай, то мы где-то тонат видео. А всё да, лайкет, да გამოიწერეთ ახი. Да გიგები შევავით. Ава, თქვენიც არვატებები. გამოიწერეთ ახი. გამოიწერეთ. Хо, сам же თქვი. Bye-bye.